საღამშიდობისა თქვენ უყურებთ და უსმენთ პირდაპირ საუბარს რადიო მაესტროს ეთერში FM 94.7-ზე. ორი დღე აქტუალურია სოციოლოგიური კვლევები და მათი შედეგები, რომლებიც დღეს კვლევისა და ანალიზის ინსტიტუტმა გუშინკი აირაის სახელით რამდენიმე მედია საშუალებამ გამოაქვეყნა. რატომ მიაჩნიათ არასანდოდ დღეს გამოქვეყნებული კვლევა პირდაპირი საუბარი? გადაცემის პირველ ნაწილში ლევან ვეფხვაძესთან გვექნება, გადაცემის მეორე ნაწილში როგორ აისახება საქართველოს პოლიტიკურ რეალობაზე არაულობა მოსკოვსა და ცხინვალში. ამ შეკითხვაზე პასუხის მიღებას ხათუნა ლაგაძიძისგან შევეცდებით. ბატონო ლევან, მოგესალმებით. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. მადლობა მოგზავნებით ტელე და რადიო აუდიტორიას. ორი დღეა განსაკუთრებით აქტუალურია სოციოლოგიური კვლევები. ორ კვლევაზეა საუბარი ეს გადაცემის შესავალშიც. თქვი, ერთი არის გუშინ გამოქვეყნებული კვლევები, რომლებზეც მართალია ჯერ აირაის თვითონ პასუხისგებლობა არ აუღია, მაგრამ როგორც მედია საშუალებები აცხადებენ, ეს არის სწორედ მათ მიერ ჩატარებული კვლევა. მეორე არის დღეს გამოქვეყნებული კვლევისა და ანალიზის ინსტიტუტის კვლევები. დღეს გიორგი ახვლედიანმა თქვენ მათანაპარტიელმა განაცხადა, რომ ის მაინც და მაინც არ ენდობა ამ კვლევას, დღევანდელ კვლევას გულისხმობ. აირაის კვლევას თუ ენდობით, ანუ რომელია უფრო მეტად სანდოდ თქვენთვის? აა, მე გეტყვით, მე მაგალითად ყოველთვის ყოფ კვლევებს, რომელიც მესამე მხარის მიერ არის ჩატარებული და კვლევებს, რომ უბრალოდ დაკვეთილი და კვლევებს, რომელიც ტარდება ერთ-ერთი პოლიტიკური სუბიექტის ფინანსური დაკვეთით. იმიტომ რომ საერთოდ ნებისმიერი კვლევა, რომელიც ქვეყნდება, უფრო სამართლიანი იქნება თუ ვიტყვით რა დროს ჩატარდა, შეიძლება ითქვა კიდევაც და ჩვენ უბრალოდ მედია საშუალებით არ მოგვისმენია, იმიტომ რომ დროის კონკრეტული პერიოდი უნდა დასახელდეს, რა ხდებოდა იმ მომენტში, რომ რამდენად პერიოდი დასახელებული ორი კვლევაში. არ მომისმენია. დასახელებულია და მეორე ამბავი, რაც თავარია, ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა, ვინ დააფინანსა კვლევა. მე გეტყვით, რომ ჩვენ მაგალითად იგივე პარტიული ან მანამდე ჰქონია მე გამოცდილება კვლევების, რამდენადაც უცნაურად არ უნდა ჟღერდეს, მე მდომებია ობიექტური კვლევა დამიკვეთია, თუმცა ჩემივე დაკვეთილ კვლევაში ყოველთვის ჰქონია იმაზე ცოტათი მაღალი შედეგი, ვიდრე არის მესამე მხარის მიერ ჩატარებული. რატომ თქვენია რა ლოგიკა? მე ვერ ხსნი ამას, სიმართლე გითხრა, ამიტომ მე ყოველთვის როცა უკვეთავ კვლევას, ვანგარიშობ უფრო მეტი ცდომილებით ჩემს საკუთარ მონაცემს და ვადარებ ამას სხვა საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ. ანუ თქვენ აცხადებთ, რომ პარტიის მიერ დაკვეთილი კვლევა არ იქნება ობიექტური? კი, ყოველთვის სუბიექტურია და ამიტომაც მე ყოველთვის ვერიდებ. მაგრამ როგორ წესი ხომ სწორედ პარტიები უკვეთავენ კვლევას, იმიტომ რომ სწორედ პარტიების ინტერესია დაინახონ თავიანთი აირაის და ინდიაის კვლევები? არ არის პარტიული კვლევები, ეს არის ამერიკის განვითარების ინსტიტუტის. არა, ჯერ აირაიზე არ გადავსულართ, ჯერ გეკითხებით კონკრეტულად პოლიტიკური პარტიის დაკვეთილ კვლევას. ტიპზე დაკვეთილ კვლევას ჩვენც მეკითხართ, ჩაგვიტარებია კვლევა და ჩვენ ამ კვლევას საჯაროს არ ხვდით, იმიტომ რომ მე ყოველთვის მაქვს ხოლმე, მე ამას ვიყენებ საერთო ტენდენციისთვის, მე ამას ვიყენებ. ვის უკვეთავთ? ანუ რატომ იყო მცდარი შედეგი, როგორ ფიქრობთ? Ну, ну გონიათ, რომ ერთ კონკრეტულ ჯგუფთან ხონია ჩვენ ურთიერთობა, ორ სამ ჯგუფთან, თუმცა შედეგი ყოველთვის ეგეთი შედება სამწუხაროდ, არ ვიცი, რატომ ამას ალბათ უფრო სოციოლოგიური ანუ ლოგიკა არ არის თქვენთვის ნაცნობი. მე ვერ ახსენია ეს ლოგიკა. ანუ ეს არის იმის მიზეზი, რომ ამბობთ, რომ ამ კვლევას არ ენდობით? არა, ეს არის ერთ-ერთი მიზეზი, რომ შესაძლოა შედარებით მაღალი ცდომილება იყოს ვიდრე სხვა კვლევებში, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში დაინტერესებული მხარე ხადია, ვინც გადაიხადა ფული, ბუნებრივია ის. თუმცა დაინტერესებული მხარის ინტერესში ვინც არ უნდა იყოს, ის რომელი პოლიტიკური პარტიაც, ბუნებრივია არის ის, რომ სწორი შედეგი მიიღოს მომავალი მოქმედებების დასასაზღვრად. არა, მე ეს ხომ ლოგიკურია. მე ამ ხრი პოლიტიკურ ტექნოლოგიებს ხრივაც მქონია გარკვეული გამოცდილება, მე მინახი ორი ერთ და იგივე კვლევის ორი შედეგი, ერთი არის შინაური შედეგი, ერთ მეორე არის სადემონსტრაციო შედეგი, ესეთებიც მინახია. მე არ ვიძახი, რომ ეს ესეთია, ამის საკმარის საბუთი არ მაქვს, რამე ვამტკიცო, მაგრამ ესეთებიც ყოფილა. ანუ ყოველთვის საჯაროდ იყენებენ იმ რიცხვებს ან იმ მეთოდოლოგიას ან იმ ფორმას მიწოდების, რომელიც აქტიურად ხპოვებს ამ რჩეულზე გარკვეულ პროპაგანდისტულ გავლენას. და ბუნებრივია, თუ მე ვარ კვლევითი ორგანიზაცია, რომელიც პრაქტიკულად არის ერთ-ერთ პარტიის მიერ დაფინანსებული, ანუ მასთან არსებული ასე ვთქვათ ორგანიზაცია, მე ობიექტურობაზე არ უნდა მქონდეს პრეტენზია. თუმცა თქვენ ვერ იტყვით, რომ ეს აუცილებელია, ხომ ასეა? მე ვამბობ, რომ იმისათვის, რომ თქვენ უშვებთ ამის ალბათობას. აა, ამის ალბათობა ბუნებრივია არის, თუმცა მე ვერ ვამტკიცებ, რომ ეს ესეა. მაგრამ ბატონო ლევან, თუ თქვენ უფრო მეტად ენდობით აირაის კვლევას, რომელიც თავისთავად ასევე არ არის პოლიტიკური ელემენტისგან თავისუფალი, იმიტომ რომ ის რესპუბლიკური ინსტიტუტია, რესპუბლიკური პარტიაში. თუმცა დამკვეთი არის. თუმცა ჩვენ ვიცით ხელისუფლებისა და რესპუბლიკური პარტიის, ამერიკული რესპუბლიკური პარტიის საკმაოდ ახლო. ნუ განვაზოგადებთ ხელისუფლების. და თვითონ მაკეის აქვს ურთიერთობა აირაის, თუმცა ამაზე საერთოდ არ არის ეხა. დამეთანხმებით თუ არა იმაში, რომ აირაის ალანეს ალასანიაც შეხვდა, გიორგი თარგამაძე შეხვდა და რო ნუ ვიტყვით, რომ ერთ-ერთი რომელიღაც პრეფერენცია. კარგი, ამას სულაც არ გეკითხებით ამაზე ამჯერად. აირაის კვლევის და დღეს გამოქვეყნებული ტენდენცია საერთო. ტენდენციები არის პრინციპში საერთო, ანუ
თუ არ ჩაქრით, საკმაოდ მცირედ პროცენტულ სხვაობებს. Ან თუ ეს ხომ არ ადასტურებს იმას, რომ თუ აი რა ის კვლევა სანდოა, შესაბამისად გამოდის, რომ დღეს გამოქვეყნებული კვლევაც სანდოა. რაკი ტენდენცია ემთხვევა? მე რატომ ვამბობ? ლოგიკა სად არის მაშინ? აი ხე გეტყვით. სანდოობასთან ის ადამიანებმა, ის ადამიანები, ვინც ამ კვლევის უკან დგანან, არა, თუ ემთხვევა შედეგები ბატონებს. არა, ტენდენცია კი არა, ცოტა სხვა განსხვავება რაშია, გეტყვით. აი რა შემთხარით მაშინ? ვინც ამ კვლევის უკან დგას, ეს არის იმ კონცეფციის ავტორი, რომელსაც ის პოლიტიკური გუნდი, ასე ვთქვათ, მიხვება. ეს არის ეგრეთ წოდებული კონცეფცია, შუა უნდა გაიკრიფოს. არა, იაგო კაჭკაჭიშვილი ატარებს კვლევას, რომ სულიად ნეიტრალურია პოლიტიკურად. არა, ერთ წუთით კაცო, მე გეუბნებით ადამიანები, ვინც გარკვეული წრეს NGO, რომელიც შექმნია ბატონ იგი ახუაშვილის მიერ, ამ NGO-ს წევრები არიან ეს ადამიანები, ეს NGO ფინანსდება ბატონი ბიზინა ივანიშვილის მიერ და ამ ადამიანების მიერ არის ეს კონცეფცია შექმნილი, რომელიც მიაწოდეს ბიზინა ივანიშვილს და ის ამ კონცეფციას ახმოვანებს ხოლმე, ხო? ეს არის შუა უნდა გაიკრიფოს. უნებრივია, რომ ამათი შექმნილია ეს კონცეფცია და არა ბატონი ივანიშვილის. ვიდრე ეს ჯგუფი შეიქმნებოდა ბატონი ივანიშვილმა თავის პირველივე წერილებში თქვა, რომ შუა უნდა გაიკრიფოს. მაშინ ეს ინსტიტუტი საერთოდ არ არსებობდა. არა, გიახუხაშვილი უკვე იყო იქ ბიზნეს ივანიშვილთან და უკვე მეტი არც ახლა გიახუხაშვილი იქ მას ინსტიტუტში. არა, უბრალოდ მინდა რომ ამ დეტალებს ხო, ანუ როცა მე ვთავაზობ რაღაცა პოლიტიკურ ხაზს, უნებრივია კვლევით, უნდა ჩემი პოზიცია შეიძლება მე დამჭირდეს რომ გავამართლო. იმ აერაის კვლევაში ეს ბოლომდე კარგად არ ჩანს, იმიტომ რომ რაღაცა განსხვავება. იქაც ორი პოლიტიკური ცენტრია გამოყენებული. 19% გაქვთ თქვენ, 19%. ამ შემთხვევაში საუბარია თუმცა ეს 12 ქონდათ ადრინდელ კვლევებში იგივე აერაის კონტიტონაც. მაგასაც გეტყვით, უნებრივია. იმ კვლევაში უფრო რაღაცა თვალში ხვდება ეს შუა გაკრეფო, კარგად არ ჩანს. შუას გაკრეფო აქ უფრო კარგად ჩანს. და ამას პრინციპული მნიშვნელობა აქვს კვლევის შედეგების თვალსაზრისით. თუ ტენდენციებია, ტენდენციით გეთახმებით, რომ ერთ და იგივე უბრალოდ აქ უფრო კარგად ჩანს იმ კონცეფციის ახსნა, რომელიც ივანიშვილს შესთავაზეთ, რომელსაც ახმოვანებს, ამიტომ ეს თქვენი ლოგიკა რომ დადასტურდება. რომელსაც დაუტოვოთ, ასე ვთქვათ, აუდიტორიას განჯისთვის, მე მაინც გონია, რომ კვლევის ავტორებს იყვნენ თავისი კონცეფციის გავლენის ქვეშ და თუმცა ტენდენცია გეთახმებით, რომ აბსოლუტურად თანაბარია, რეალურად დღეს შეიქმნა სიტუაცია, რომ სამ სუბიექტიანი პარლამენტი შესაძლოა გქონდეს, შემდეგ პარლამენტში ეს თან კარგია, თან ცუდია. პრინციპში თითქმის 5% გაქვთ თქვენ კაჭკაჭიშვილის კვლევა. არა, სხვა შეიძლება აქაც კი ძალიან დიდი მეორე არჩევანია, მოდი ასე ვთქვათ, აქაც კი 12%-იანი მეორე არჩევანია, ანუ მოდი ასე ვთქვათ, რომ რესურსი სამუშაო დაახლოებით 18%-ამდე ადის. აი რა ეს კვლევაში ეს არის 8-19, ანუ იქ არის 27%-იანი რესურსი და ამ შემთხვევაში სხვათაშორის აი რა ეს კვლევაში ჩვენ ამ ხელო მეორე არჩევანი არ ქონია. ესეც ბუნებრივია იმ პროცესების შედეგია, რომელიც მიმდინარეობს და ერთი რამე რაც შემიძლია გითხრათ ორივე კვლევას რაც შეეხება ჩვენ 2009 წელი კარგად გვახსოვს აქციების პერიოდი და მაშინ მოხდა პოლარიზაცია ის და ისეთივე როგორც დაახლოებით მოხდა ოქტომბერ-ნოემბერში ეხლა მოხდა პოლარიზაცია და ამ პოლარიზაციის დროს ამან პოლიტიკურ პარტიებს დაახლოებით ისე როგორც ეხლა რეიტინგებში დაარტყა შესაბამისად მე შემიძლია ხა პირდაპირ გითხრათ რომ ჩვენ მაშინ აერაის და ინდიაის კვლევებშიც კი საჯარო მაშინ არ გამხდარა საბედნიეროდ ქონდა გაცილებით დაბალი შედეგი და ახლობიტი შედეგი რაც ახლა არის ანუ ამით არის გამპირობებული თქვენი აზრით თუმცა მერე დროთა მიმდინარეობის დროს მაშინაც გაზრდილიყო მეორე არჩევანი ეს იმას ნიშნავს რომ გარკვეული გადინება მოხდა მაგრამ სიმპათიები დარჩა თუმცა მე მოხდა დაბრუნება და არათუ დაბრუნება თბილისში მე გეტყვით რომ 3% ქონდა ჩვენ 2009 წლის დებერვალში და ადგილობრივ არჩევნებზე ავიღეთ 12% აი ეს კვლევაში დღეს გაქვთ 8% 8+19 მოდი 8+19 კი ბატონო ქონდა 12 ლოგიკა შემცირების რატომ შეგიმცირდა ნუ გეტყვით რომ ერთი ნაწილი ჩვენ ელექტორატი სავარაუდო თბილისში შეგვიმცირდა ну ეს შემცირება მე არ ფიქრობ რომ 2%-ზე მეტია თუმცა საბოლოო ჯამში რაოდენობრივად ან ივანიშვილმა წაიღო ამ შემთხვევაში თქვენი აზრით თქვენი ხმები უსაწავლია სადგან თქვენ ამბობთ რომ თქვენი ელექტორატი უფრო ახლოს არის ნაციონალების ელექტორატი აი მაგას გეტყვით რომ ნაციონალებს ანუ ეს ელექტორატი გაიყო პოლარიზაციის დროს ესეა რომ ნაწილი ელექტორატი მაგალითად 40% ჩვენ უფრო ახლოს იყო აქეთ 60 აქეთ და დაახლოებით აი პროცენტი და 2000-ი წავიდა ნაციონალებს ან პოლარიზაციას ეს ყოველთვის მოყვება თუმცა
მათ ორივე ნაწილს დარჩა გარკვეული სიმპათიები და აქვთ ეს სიმპათიები და იმედი გვაქვს რომ ეს ჩვენ მოახერხებთ ეს ამორჩეველი დავარწმუნოთ რომ ეს არის მაგრამ ძირითადი მიზეზი ვიზუალური კრების 12-დან 8-ზე მაინც გონია უფრო არის რომ ძალიან დიდი ნაწილი ელექტორატის არის გააქტიურებული დღეს ხვაშური ზიაგო კაჭკაჭიშვილი ლაპარაკობდა და ძნელი არ დაეთანხმო იმას რომ ძალიან უპრეცედენტოდ არასაარჩევნო პერიოდისთვის ძალიან დაბალია იმ ამომრჩევლის რაოდენობა, რომელიც ამბობს, რომ მე უკვე გადავწყვიტე ვის უნდა მივცე ხმა. 50%-ზე მეტი, 50-55%-ზე მეტი ეს არასულა. ეს გადასცა 75%-ს. ესეთი აქტივობა წინასაარჩევნო პერიოდშიც კი არ ჩანს ხოლმე ხილულად ეს ჩანს. თუმცა მოდი ამასაც თავისი ახსნა აქვს, ეს არის გარკვეული ეიფორიის ფონი. Da მე იმედი მაქვს რომ ეიფორია როცა გაივლიდა, გაიარა, შეიძლება ან გაიარა უკვე ან გაივლის. მე იმედი მაქვს რომ ყველაფერი გაცილებით ხელშესახები გახდება. ანუ შემცირდება ორი ამომრჩეველი ეიფორიის გავლის შემდეგ თქვენი აზრით. ამ შემთხვევაში როგორ არის გარკვეული მოლოდინია? არა. მოლოდინია და ვიღაცა გარკვეულ ადამიანთა ოდენობას ეს მოლოდინი შეიძლება ერთი კვირის წინ გაუქრა როცა არა, მოლოდინში რა გულში მოდი დავაკონკრეტე. ბატონი ბიზინა ივანიშვილი და შეიძლება არ მოეწონათ რომ ის საუბრობდა ერთ თემაზე. მეჭვი მეპარება მაგრამ არა, ვერ დაგეთანხმებით. ამაში ეს ძალიან სადავოა. რაზე დაყნობით მეუბნებით? მე მაინც გგონია რომ ან კონკრეტულ 60 კითხვაზე პოლიტიკურ ძალიან სერიოზულ თემებზე მან პირდაპირ პასუხი არ გასცა და ზირთად ისაუბრა ფსიქოანალიზზე. ეს ისევ თქვენი მოსაზრება, რომელიც მე ვფიქრობ რომ ამორჩეულისთვის არა, მას სულ სხვა რამე თქვენ არ შეუდგები მე ამაზე საუბარს, თუმცა ვერ გეკითხოთ. მაგრამ მე თუგლებოთ ვიკამათო და გინახავთ. კი ბატონო, ეს საკე კამათის თემა, რადგან არც ერთს არ გვაქვს დღეს ზუსტი მონაცემები, როგორ აისახა ეს გადაცემა ამორჩეულს, თუმცა ერთი რამ შემიძლია გითხრათ, YouTube-ზე 26000 ნახვა აქვს დღეისთვის ამ გადაცემას. კარგი, ამ თემაზე დღეს არ საუბრობთ, ბატონო. არ საუბრობთ ამ თემაზე. ეს ივანიშვილის ცუდი არა, ვერ დაგეთანხმებით მაგაში. მე მაშინ ცუდი. ვერ დაგეთანხმები და ვერც უარყოფ, იმიტომ რომ მე ეს უბრალოდ ამ წუთისთვის არ ვიცი. კარგი, რაც შეეხება თქვენი პარტიის ლიდერს, მე მინდა შედეგებს შევეხო სწორედ გიორგი თარგამაძესთან დაკავშირებით და ვეყნები ამ შემთხვევაში აირაის კვლევას. აირაის კვლევის მიხედვით თარგამაძის ნდობის რეიტინგი არის 22%. 1%-ით მეტი აქვს მას ხათაშორის ბიძინა ივანიშვილზე. თუმცა მეორე მხრივ, იმავე კვლევის მიხედვით, საპრეზიდენტო არჩევნებზე მას აძლევს 10% ხმას. მე მაინტერესებს როგორ ხსნით ამ ლოგიკას, ანუ თუ მას ენდობა 22%, რატომ აქვს 10%? თუმცა ამ თემაზე საუბარი გავაგრძელოთ რეკლამის შემდეგ. რეკლამის დროა გადაცემაში, რამდენიმე წუთში დავბრუნდებით ეთერში. პირდაპირ საუბარს ლევან ვეფხვაძესთან. ბატონო ლევან, რაც შეეხება თქვენი ლიდერის რეიტინგს აერაის მიხედვით, ნდობის რეიტინგი მას აქვს 22%, როდესაც საპრეზიდენტო არჩევნებზე მას 10% აძლევს ხმას. რა ლოგიკა აქვს? ხომ არ არის დიდი ცდომილება, იმიტომ რომ სად არის ის 12%, რომელიც მას ენდობა? გეტყვი, ამ შემთხვევაში საუბარი ცოტა სხვა რამეზეა. საუბარი არის იმაზე, რომ ასე ვთქვათ, ნდობის რეალიზაცია ქმედებაში ძალიან ხშირად არ ხდება. მე შემიძლია ტელევიზიებიც მოგიყვანო, მაგალითად, მე შემიძლია ჩემი ამ მაესტროზე არ ვილაპარაკებ, გეტყვით იმედისა და რუსთავის კონკურენციის დროს 2005 წელს მაგალითად ნდობის რეიტინგში ყოველთვის უსწრებდა იმედი რუსთავს, თუმცა ყურებადობის რეიტინგი 2005 წელს ქონდა დაახლოებით 1.5-ჯერ მაგალითად ყოველთვის რუსთავს. მაგრამ ადამიანის რეიტინგებზე ეგ შეიძლება იყოს ჩვევა, მაგრამ ხა ჩვევა თარგამაძისთვის ხმის მიცემაზე დაკავშირებით. ამ შემთხვევაში აკაც ეგრეა, მაგალითად არის სხვა რეიტინგები, სადაც ძალიან ბევრი ლიდერი, პოლიტიკური ლიდერი ძალიან აქტიურად ჩანს, პოზიტიური განწყობებია, მაგრამ როდესაც კონკრეტულ პოზიციას ლაპარაკი, შეიძლება ნაწილი მათგანი მიჩნევს, რომ იქნება ეს უკეთესი. თუმცა სხვა ლიდერებთან დაკავშირებით არ არის ასეთი ცნობილება. თითქმის მიყვება ნდობის რეიტინგი, არა, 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 ეგრე, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში იგივე სხვა ლიდერებთან დაკავშირებით, ხა სააკაშვილის ჯობი, ეგრე წოდებული ჯობი ფრუალ ქვია, ანუ მის როგორ ასრულებს თავის საქმეს. იქ თქვენ ნახეთ აერაის რეიტინგი დაახლოებით გაცილებით მეტია, მაგრამ ნდობის რეიტინგი მე ამ შემთხვევაში კონკრეტულად ეს ხომ ელემენტარული ლოგიკაა, თუ მე ვენდობი ლიდერს, მას ვადგენ. თუ მე ვენდობი მაესტროს, რატო არ უყურებ და რატო უყურებ 900-ად? ტელევიზია საერთოდ სხვა რამე, იმიტომ რომ რუსთავი ვერ შეიძლება ჩემთან არაჩვენებდეს, ან იყოს იგივე ჩვევა. მოტივაციები კონკრეტულ თანამდებ ხმის მიცემისდან ნდობის ცოტა სხვა რამე. ჩვევა ეხა ლიდერისთვის ხმის მიცემისგან დაკავშირებით როგორ წარმოგიდგენიათ? ეკა, მე გიხსნით სოციოლოგის ენით და თქვენ მეუბნებით არ მჯერა და ეს არის სამწუხაროდ მეცნიერული ფაქტი. რატომ არის ეს სოციოლოგიის მიცემისა? არ მიცე ხმა საპრეზიდენტო არჩევნებში კანდიდატს, რომელსაც ენდობი. გეტყვი, იმიტომ რომ მე მაჩნია რომ შეიძლება ამ პოზზე ან ივანიშვილი ან სააკაშვილი ან ვიღაც ჭიჭკო უკეთესი იყოს, მაგრამ ეს კარგი ლიდერია როგორც ოპოზიციის. ეს ცოტა სხვადასხვა რამეა.
ხდებით ხო? ეს ცოტა სხვადასხვა რამეა. მაგრამ მიაჩნდეთ როგორც პრეზიდენტის ფუნქციას ვერ შეასრულებს ხვაზე უკეთ? არა, მასე კი არა, ის ვერ შეასრულებს, ან მიაჩნიათ რომ შეიძლება ის უკეთესი იყოს. მოვალეობა რა არის? სხვა უკეთ შეასრულებს. ჩვენი მოვალეობა რა არის? თუკი 22% არის ჩვენზე ვიძახ ქრისტიან დემოკრატების, რომ იგივე მეორე არჩევანი. 22 ნდობა, ხო, იგივე 19%-ია მეორე არჩევანი ქრისტიან დემოკრატების, ეს არის თავარი ამოცანა ჩვენი კამპანიის ჩასატარებელი ხარ, რომ ეს ადამიანები იგი ის 18% ახსენე, ან 19% რომელიც მეორე არჩევანში ყოს დავარწმუნოთ რომ სწორედ თქვენი სიმპათიები რომელიც თქვენ მეტნაკლებად გაქვთ არის საშუალება იმისა რომ ხვალდა ზეკ თქვენ მოახდინოთ თქვენი იდეების რეალიზება ჩვენი მეშვეობით. თუ დღეს თქვენ ბოლომდე არ ახარ დარწმუნებული, ეს არნიშნავს იმას რომ თქვენ იმ ლიდერებს დაუჭიროთ ხარი რომელიც დღეს ყავთ, იმიტომ რომ იმ ლიდერებმა თქვენ დაგანახეს პრინციპში და თქვენ კარგად უნდა დაინახოთ რომ ის შეთომები რომელიც დაუშვეს არის ამ ლიდერების დაშვებული და თუ თქვენ დობა გაქვთ, თუ თქვენ მოწონთ. ანუ თქვენ უნდა მოიპოვოთ ის 12% როგორც უკვე რეალური ამორჩეველი ამ შემთხვევაში არ გამაზრდა. კარგი, კიდევ ერთ თემას მინდა ბატონელევან შევეხოთ, ეს არის დეპუტატების რიცხოვნების გაზრდა, რაც ისევ აქტუალური გახდა ბოლო დღეების მანძილზე. სხვათა შორის ამ კვლევის მიხედვით 37% არ უჭერს მხარს დეპუტატების რიცხოვნების გაზრდას. სოციალური კვლევის ინსტიტუტის გამოკითხვას გულისხმობ ამ შემთხვევაში. 37 არ იქნება. 37-ია ზუსტად. ზუსტი ციფრი მაქვს. არა, მხოლოდ 37%-ია, ვინც არ უჭერს მხარს რიცხოვნების გაზრდას. დიახ. ეს არ მინახე აირაში გაცილებით მეტია. გაც ნაკლებია ამ კვლევაში. თქვენ ემხრობოდით ამ ცვლილებას, თუმცა გამოხედით შეჩერების მოწოდებით. რამდენიმე დღის წინ გამომდინარე თქვენს მიმართ. ძალიან უცნაური. მოდი ხა ჯერ ბოლოდან დავიწყე. ჯერ ბოლოდან დავიწყე, მე პირველზე გადავალ. კი ბატონო, ჯერ ძალიან საინტერესო შეფასება. ხო, ანუ ჯერ კონკრეტულ ადამიანებს უპასუხებ და მე გადავალ მაგ თემაზე. ძალიან საინტერესო რამე მოისმინა ამასთანაც, იგივე თქვენს ეთერში იყო ბატონი ზვიადი ზიგური, სხვა ეთერებში ისხდნენ ზოგიერთი აი ხა ხელისუფლებას უნდა და ქრისტიან დემოკრატებს ახმოვანებინებს, რომ კარგი იყო გაზდა. და რატო ახმოვან, რატო ამცირებს და ბოდიში და ვინ არის მთავარი ივანიშვილი შეეშინდაო ხელისუფლებასო და აღარზდის იმასო და ვინ ამ თავერ ტორპედირებას ვინ ახდეს პარლამენტში ამ თემის? სახელგვარი მითხარ, დიაცაგარიშვილი, ვისი გუნდის წევრი, ივანიშვილის გუნდის წევრი არ არის? შემცირებას გულისხმობთ, ანუ არ გარგაზრდას დეპუტატებს? თავარი ბრალდებები, თავი შეურაცხყოფები, ბრალდებებს კი არ მაინტერესებს ბატონო. მე გეტყვით რა, ჩვენ აღმოჩნდით ეგრეთ წოდებული ორ ცეცხლ შუა. ერთი აქეთ გამოდიან ეს ადამიანები, რომელთაც მართლა ამ ეტაპზე სჭირდებათ რიცხოვნობის გაზრდა. ვის სჭირდება? გიჭირდება გია ცაგარეიშვილს, სჭირდება ჯორდი ბაღათურიას. მაგრამ ცაგარეიშვილს არ სჭირდება. ხო, მაგას გეუბნები რომ მე ვიძახი რომ სჭირდება იმიტომ რომ ანუ თქვენ ზრუნავთ ცაგარეიშვილზე? ბუნებრივია, მე გეტყვით. ეს იგივე ჯორდი ბაღათურიაზე. ეს თავის დროზე. მაგრამ ისინი ამას ვერ ხვდებიან. თავის დროზე. თავის დროზე ეს ბუნებრივია არისო ამაში, მაგრამ ეხა ივანიშვილის გამოჩენით ყველა უნდა მიხვდეს რომ მსხვილი ბლოკი თუ უნდა ვინმეს გააკეთოს. სხვილი ბლოკი თუ უნდა ბუნებრივია რაოდენობა პროპორციულის დიდი უნდა იყოს რომ იქ უფრო მეტი თავისუფალი ადგილის ამ ბლოკში დღეს ხართ თუ არა მომხრე დეპუტატების რიცხოვნობის გაზრდის ჩვენ მოუწოდეთ თუ შევეხებით პრეტენზიებს ეს პრეტენზიები თქვენ მიმართ ადრეც იყო ამ თემასთან დაკავშირებით ხო და ამიტომ არის ეკა ჩემთვის გაუგებარია ადამიანებს ჯერ როდესაც ხარს ასე ვთქვათ გვებძოდნენ რატოს დითო ეხლა გვებძვიან რატო აღარ გინათ გაზარდათო ცოტა მე მგონი ფსიქიკას და მაგრამ ბატონ ივანიშვილის თეორიებთან ხوارა გვაქვს საქმე თქვენ რა აზრზე ხართ დღეს ეს მაგას ჩვენ თქვით რომ შენ მოდიხარ და მლანძღავ იმიტომ რატოს დიო არა უნდა გაიზარდოს და დაანებეთ თავი ავამთავრებ ეგა თუ შეიძლება გავიგეთ ეს უკვე მე მეორე ხოლმე გამოდის ხელისუფლება და მეუნება და ხელებს მემაწმინდავს რომ აგერ ესენი იყვნენ რომ ითხოვდნენ გაზდასო ეს ხომ ადრეც ეხლა მე უთხარი რომ აგერ თქვენ დასხედით რაც გინდათ ის გააკეთეთ მაგრამ აქამდე წესი იყო ბატონელმა რა შეიცვალათ შეთახტები სიტუაციაში აი თქვენს მიმართ ორივე მხარეს ხელისუფლებას თქვენაც მინდა ხელებს და ოპოზიციას ხო და ამიტომ არის ბოდიში და მიხედავთ დასხდნენ ახლა ესე დასხდნენ და რატომ დღეს რატომ გუშინ ამიტომ დღეს რომ სამშაბათს გათენდა ჯონდი ბაღათურიამ ცაგარეიშვილმა და მისმა ძმებმა თქვენ ეთქობა არის რა მოხდა როგორ არა ვიცი ჩალაგდნენ ასე მიკროფონთან ერთი მეორე მესამე მეოთხე ადამიანები რომელსაც ზოგიერთ ხმისამაღების უფლება არ აქვს საერთოდ ზოგადად გადავიდნენ შეურაცხყოფაზე მე გამოვიდე და უთხარი კარგი ნათ კი ბატონო დასხედით აგერ არის ხელისუფლება და გაარკვიეთ რამდენიც გინდა იყოთ როგორც გინდა და რაც გინდა ის გააკეთეთ ანუ დღეს ეხლა უფრო მწვავე იყო თქვენი კრიტიკა ვიდრე აქამდე ამ ბუნებრივია ბუნებრივია პარლამენტის ხდომაზე ამ ტიპის შეურაცხყოფები თან პერსონალურ შეურაცხყოფები რომელიც მე მოისმინე დასხდნენ და რაც უნდა ის გაუკეთებიათ ახლა ჯონდი ბაღათურია დღეს მადლობას უხდით და იაგო კაჩკაჩიშვილს მადლობა რომ 0% მაქვს ცოტა ეტყობა არაადეკვატურობასთან გვაქვს საქმე თქვენ ამბობდით რამდენიმე დღის წინ განცხადით რომ ეს არის რთული თემა ამ შემთხვევაში როგორც ოპოზიცია ეხლაც იმეორებთ პრაქტიკულად ამაზრს უნამუსოდ იქცევა ცდილობენ ჩვენ შეგვტანონ პასუხისგებლობა ამ სიტყვებით თქვით მაგრამ თქვენ ამბობდით რომ პოლიტიკური კონსენსუსი დააყენეთ უფრო მაღლა ვიდრე საზოგადოებრივი ინტერესი
მაგრამ მეორე მხრივ ჩემსავე გადაცემაში ამბობდით რომ ამ რეფერენდუმის შედეგი არ შეიძლება ჩავთვალოთ რეალურ შედეგად, რადგანაც ჩატარდა 2003 წელს, როდესაც გაყალბდა არჩევნები. ანუ თუ თქვენ ერთი მხრივ ამბობთ რომ ეს იყო საზოგადოების ინტერესი, რომ შემცირებულიყო პარლამენტართა რიცხვი და მეორე მხრივ ამბობთ რომ რეფერენდუმის შედეგი არ უნდა ჩავთვალოს ნამდვილად. თქვენ ამბობთ რომ არ არის, ნახეთ ბჭყალებში პოლიტიკური კონსენსუსი უფრო მაღლა დავაყენეთ ვიდრე საზოგადოების ინტერესი. საზოგადოების ინტერესი ეხლა იმდო გითხარით 37% მოდი გულწრფელად თქვა 37 არა 77. კი ბატონო, რამდენს გინდათ იყოს? ანუ რეფერენდუმი იყოს არა ნამდვილი? რეფერენდუმს თავი გავანებოთ. არა, რატო დავანებოთ? კოლეგებიდან გამომდინარე, რეფერენდუმ შევეშვა. ეს სამართლებრივი საკითხია. გადაწყვეტილება ხომ რეფერენდუმიდან გამომდინარე? გადაწყვეტილება რეფერენდუმიდან გამომდინარე არ არის მიღებული. უნდა ყოფილიყო ერთ წელს და მიღებული ორ წლის მერე. მაგას რამოსულაკ სააკაშვილი ამბობდა რომ რეფერენდუმზე დაყრდნობით იღებს 2005 წელს საერთოდ გასაუბრდით სამართლებრივად. ის ერთ მატარებელი ჩავლილი იყო და ის ბევრი ის პარტია სხვა შორის ხმა რა მოუღია მაშინ რეფერენდუმის ზალა რატო? საზოგადოებრივი ინტერესი კი არა, დამოკიდებულება დღეს კვლევებში 37 იმდა გამიკვირდა, ეს კვლევებში 77-ია, რომ არის რომ მათ არ უნდათ გაზრდა დეპუტატთა ოდენობის. ესია. ვეროც ამოდი და გულისხმობდი სწორედ აი ამ კვლევებს და ვამოდი ერთ რამეს რომ პოლიტიკურ კონსენსუსში. მე ვამოდი რომ ბუნებრივია დღეს ეს ადამიანები დღეს უმრავლესობა ამბობს რომ არ არის მისთვის მისაღები, ისე როგორც ძალიან ბევრ საკითხზე თავის დროზე იყო, მაგრამ მეორე ყველა უმრავლესობა ხვდებოდა რომ ეს სწორი გადაწყვეტილება იყო. დღეს შეიძლება თქვენ უმრავლესობა ფიქრობთ რომ ეს არასწორია, მაგრამ ხვალდა ზეკ მიგაჩნდეთ რომ სწორი გადაწყვეტილება იყო, იმიტომ რომ თქვენ ირჩეულებს უფრო მეტი შანსი ქონა და იქ მოხვედრის. მაგრამ აქ საუბარი იმაზეა რომ როდესაც ერთი მხრივ საზოგადოებრივი ვთქვათ აზრი არის წინააღმდეგი, მეორე მხრივ ის ვისთვისაც ერთ-ერთი მხარე ვისაც უნდა გაკეთებულიყო იდეაში ეს წრულ პარტიებს გულისხმობ, ისინი არიან წინააღმდეგი. ისინი ამბობენ რომ არ უნდათ. ხო, არიან წინააღმდეგი. დიდი ხანია ამას ამბობენ ბატონო. აგერ არის ხელისუფლება რომელიც თილობს მე შემახოც კარგად იყვნენ. აღარ გვინა გაზდა. კი ბატონო, აღარ გვინა გაზდა. სხვა შორის გეთანხმებიან უმრავლესობის ლიდერებიც გოკა გაბაშულმა თქვა. მათ შორის ძიმალორთი ფაინტის ძალიან კარგია. უნდა გადაიხედოს გადაწყვეტილება გაზრდის შესახებ. პეტრეცის კარშულმაც განაცხადა, ანუ რატომ ემთხოვა ამ შემთხვევაში თქვენ და ხელისუფლების, ასე ვთქვათ, განზე გადგომა დეპუტატების რიცხოვნობის გაზრდასთან დაკავშირებით? იმიტომ ემთხოვა, რომ ადამიანები ვისაც ჭირდებოდა მართლა გაზდა, თავში ხელისუფლება და ხელისუფლება ზრუნავდით ამ ადამიანებზე? ამ შემთხვევაში ხელისუფლებას რომ აღარ აწყობდა გაზდა, ეს ხო ფაქტია. რატომ აღარ აწყობდა მაშინ? აღარ აწყობდა, იმიტომ რომ ძალიან მარტივია, მე ამას ვამბობდი საჯაროდ, რომ ხალხნო, გაჩერდით, მე ნუმლანძღავთ. რამოდენიმე გაფრთხილება მათ შორის ამ ეთერში ვისხედით, ერთ-ერთ აი ფრაქციის ერთ. მე ნუმლანძღავთ ხალხნო, იმიტომ რომ ხელისუფლებას ივანიშვილის ფაქტორის გამო აღარ აწყობს გაზრდა, იმიტომ რომ ბლოკის შექმნა გაჭირდება. თა გაჩერდით, იმიტომ რომ თქვენ ახართ ის მხარე ივანიშვილს და ერთად გავაკეთოთ ეს, რასაც ვაკეთებთ. არ მოისვენეს, კარგად იყვნენ. ანუ თქვენ ამბობთ რომ ხელისუფლების პოზიცია ამასთან მიმართებაში ივანიშვილის ფაქტორის გამო შეიცვალა? სავარაუდოდ თუ მათ სურდა ხელისუფლებას ეკა ბოდიში და არსთან დროზე არ ეხატებოდა. და მაშინ რატომ გადექით განზე? დაგეწყვეტინათ ოპოზიციური ვინ ამერწმუნებინა გამოვიდა შეურაცხყოფას უნამუსო ადამიანთა ჯგუფი რომელიც შეურაცხყოფას მაგარია? მაგრამ ბატონო, ხომ არ გამოვიდა ისევ რომ თქვენ გაახმოვანეთ ხელისუფლების? არა, მე გეტყვი რომ ხელისუფლების პოზიცია გაახმოვანა ცაგარიშვილმა. არ გახმოვანა? როდის გახმოვანა? აი იმ ხდომაზე მანამდეც იმის წინაც ფრაქციის ხდომები რომ მოაწყო და კონცერტები რომ მოაწყო. და ადრეც ხო მასია? ნებრივია ამ შემთხვევაში. ამ შემთხვევაში ხელისუფლების პოზიცია. ეს ხელისუფლებამ შეიცვალა. ეს მეუბნები ხელისუფლებამ კი არ შეიძლება კი არ შეიცვალა თავის დროზეც არ უნდა და საგარეშულის და ხელისუფლების პოზიცია რომ დაემთხვა ამ კითხვას საგარეშულს რატო არ უსვა ვეგა? მე მაინტერესებს. როგორ არ უნდა ხელისუფლებასაც არ უნდა გაზრდა და საგარეშულს და რატო ემთხვა ეს პოზიცია? ხელისუფლებამ ეხლა შეცვალა, ხელისუფლება ამბობდა რომ უნდა გაეზარდა რიცხვი დეპუტატებს. ხო მასია? თუმცა ხელს გახოცავდა თქვენ ინიციერესობას. ხო და ხელისუფლებას ზუსტად ეს მდგომარეობა ქონა რომ მათ არ უნდათ გაზრდა, ისინი კომპრომისის სახით ამაზე წამოვიდნენ, მე თუ მხარე კომპრომისს გავედი, ბუნებრივია ესეც ხელებს დაიბას. აი ეს არის მთელი სიბრიყვე. არა, ყველაზე თავარი აქ არის ის ადამიანები რომ შეიკრიბენ. ბატონო ლევან, ინიციატივა ვისი იყო? ინიციატივა ხელმოწერების შევიტანე მე დავიწყე ხელმოწერები. რომელი ხელმოწერები? 107-ზე გაზდაზე. და ამისათვის მივიღე ძალიან დიდი ბრჭყალები მათ. ანუ გაზრდა იყო თქვენი ინიციატივა დეპუტატების, ასეა? ეხლა უყურე ეს რა სიტუაცია შეიქმნა. ჩვენ გვაქვს გარკვეული შეთანხმება დეპუტატების გაზრდაზე. მე გიყვებით ფაქტს. არა, ინიციატივის განმოდიოდა თორე შეთანხმება გასაგებია. კარგი, კითხვაზე მე არ მგონია რომ ასევე მწვავე კითხვებს უსვავდით ბიჯინა ივანიშვილს და რაც არის დავამთავრებდი. დავამთავრებდი და მერე დამიშვით კითხვა. კარგი. ამიტომ აღარ გვაქვს დრო ბევრი. ხო, ამიტომ ჯერ დავამთავრებდი და მერე ბუნებრივად შედასვით კითხვა. სიტუაცია შეიქმნა ასეთი, რომ ვხედავ, რომ ხელისუფლება თუ კი კომპრომისის სახით გარკვეულ შეთანხმებას წამოვიდა, ახალი რეალობიდან გამომდინარე ხელისუფლება ფეხს ითრევს. მოუკიდებ ფურცელს ხელი,
და მოვაწერინე კონკრეტულ ადამიანებს ხელა უთხარა, აი ჩვენ მოვაწერეთ, მიდით ახლა თქვენს დაიწყეთ ხელმოწერები. აი ამ პროცესს ადამიანთა გარკვეული ჯგუფი, რომელიც იდეაში უნდა მივხვდარიყო, რომ ეს პროცესი მართლა უნდა მიგვეყანა ბოლომდე, გადგნენ გვერდზე და დაგვიწყეს ლანძღვა. აი ეს არის მთელი სიბრიყვე და მე ყველაზე მეტად ის მადარდებ, რომ ეს ადამიანები არიან ივანიშვილის გარემოცვა და ძალიან მე სხვა ეჭვების გამიჩნდა. სხვა ეჭვები გამიჩნდა. ამ ადამიანები იყო ჩემი შეკითხვა. თავიდან გაზრდის? თავიდან გაზრდის. რვიანის და ექვსიანის დაშლის შემდეგ. რვიანის დროს განიხილებოდი ახლა კულტურულად თქვა, რვიანის დროსაც, რვიანის ფარგლებში დებუტატთა ოდენობის გაზრდა ჩვენში კი განიხილებოდა. ინიცირებული. ინიცირებული, ეს არის ერთ-ერთი ფორმა ალტერნატიული პროგრამა. მე ვინ თქვა, რომელმა პარტიამ თქვა, რომ კარგი იქნება თუ გავზდით დეპუტატების რიცხვს? აი ეს მაინც ბუნებრივია, რომ არ მინდა ახლა კონკრეტული გვარების დავასახელოთ, თუმცა ყველა ლიდერი ეთანხმებოდა ერთ-ერთ ალტერნატიულ ვარიანტს. ალტერნატიული ვარიანტი არსებობდა და ახლა მოდი ახლა ამან დაიწყო, ამან თქვა, რომ არა, რატო საინტერესოა ძალიან. ამიტომ მე გეტყვი, რომ ყველა ეთანხმებოდა. ყველა ეთანხმებოდა ერთ-ერთ ალტერნატიულ ვარიანტს და თქვენ ნახეთ 2011 წლის მაისის ჩვენი განცხადება. სადაც შეგნებულად რაოდენობაზე აღარ ჩავწერეთ და ჩავწეროთ, რომ ჩვენ ვითხოვთ სისტემას, სადაც 1/3 იქნება იმით მაჟორიტარული სისტემით არჩეული, 2/3 პროპორციული. და ეს რატო ეწერა ეგ აიცი? იმიტომ ჩვენ თქვით, რომ შეიძლება მართლა გაზდა დაგჭირდეს, სხვა პროპორციებზე იყოს ლაპარაკი და მოდი ეს რიცხვები დავაფიქსირო და არაოდენობა. კარგი, სამწუხაროდ აღარ ხრჩება. ეს იყო გარკვეული კომპრომისი, ასე ვთქვათ, საუბრის თემა ხელისუფლებასთანაც, როცა რვიანის ფორმატში იყო ეს მოლაპარაკებები, თუმცა ჩვენ ავიღეთ მასუჯგეობა ჩვენ თავზე და თქვით, რომ კი ბატონო, გაიზარდოს, მაგრამ როგორც ჩანს, ადამიანთა ჯგუფი ძალიან ახლოს იყიდება. კარგი, პერსპექტივაში რეალურად თქვენი აზრით განხორციელდება თუ არა ეს საკონსტიტუციო? ეხლა ამ წუთში არის სრული ვაკუუმი, რა იქნება, ვერ გეტყვით. მაგრამ რა უფრო მისაღები უნდა იყოს საზოგადოებისთვის თქვენი აზრით, რომ გაიზარდოს? თუ საზოგადოებისთვის, არა, რომ საზოგადოებისთვის მისაღები. როგორც პოლიტიკოსი, მე გეტყვით, რომ მისაღები უნდა ყოფილიყო გაზრდა, იმიტომ რომ უფრო მეტად პლურალისტულ დემოკრატიას მივიღებდით. საზოგადოება მის აზრი არ გაიზიარა. ის ვისთვისაც პატარა პარტიების ვისაც კეთდებოდა, იგივე მარტ მაგალითად ჯონდი ბაღათურიასთვის, რა არის პერსპექტივა? ეს პერსპექტივა როგორმე შეძურეს ივანიშვილთან და ივანიშვილი რომ დაინახავს და ის პარტია ვინც ახლა არიან, რომ 75 ადგილია და არა 7 და აღარ არის ახაც ადგილი. ანუ თქვენ ამ შემთხვევაში სხვა პოლიტიკურ პარტიებს ბუნებრივია, შეძვის თავარია, რომ ბევრი პარტია იყოს პარლამენტში და არა ქუჩაში და ქუჩური რაზმორკები ქუჩხალებში არ ქონდა. იყოს პარლამენტში დიალოგი. დიდი მადლობა, ლევან ვებხვაძე იყო ჩვენი სტუმარი გადაცემაში რეკლამის დროს, რეკლამის შემდეგ ხათუნა ლაგაძესთან ერთად დაბრუნდება. თქვენ უყურებთ ასევე უსმენთ პირდაპირ საუბარს, ხათუნა ლაგაძეა ჩვენი სტუმარი, ქაბოტონ ხათუნა, მოგესალმებით. დავიწყოთ კვლევებით, რომლებიც გუშინდა დღეს გამოქვეყნდა, უფრო სწორად მთავარი ტენდენციებით, რომლებიც ჩანს ამ კვლევებში და პრინციპში ექსპერტების დიდი ნაწილი თანხმდება იმაზე, რომ ძირითადი ტენდენციები, ძირითადი მიმართულებები არის პრინციპში მსგავსი. თქვენ რას ფიქრობთ ამის შესახებ? მოგესალმებით. გუშინდელი დღევანდელი დღე, როგორც აღნიშნეთ, დატვირთული იყო ინფორმაციულად და გარკვეულწილად ძირითად ასპექტებში ეს ორი კვლევა თანხდებოდა. ნუ გუშინდელის მერე დიდი იყო მოულოდინი დღევანდელი კვლევისა. გარკვეულწილად ბევრი ელოდა, რომ დღევანდელი კვლევა ლუსტრირება იქნებოდა გუშინდელის, თუმცა ნუ ძირითად ისინი გადაიკვეთა. ცოტა ჩემთვის მოულოდნელი გახლდათ ერთი რამ, მე არ ვიცი გამახვილეს თუ არა ამაზე ყურადღება, ის რომ ბიძინა ივანიშვილის ესეთი სტარტის შემდეგ და ეს მხოლოდ შემოსაზრება არ გახლავთ, ბევრმა ვისთანაც მქონდა საშუალება ეს მოსაზრება გამეზიარებინა, ბევრმა აღნიშნა, რომ ელოდნენ გაცილებით მაღალ პროცენტებს. აქედან გამომდინარე ის თემა, რომელიც მოსირებს დღევანდელი კვლევის შედეგებთან დაკავშირებით, ანუ ის რომ ეს არის გარკვეული პოლიტიკური სუბიექტის მიერ შეკვეთილი კვლევა და სანდოობის საკითხს აყენებენ მაგალითად ქრისტიან დემოკრატები. ზუსტად სანდოობის საკითხს არ მხოლოდ ეს ქრისტიან დემოკრატები აყენებენ. მე ვფიქრობ, რომ ლოგიკას მოკლებულია საკითხის ასე დასმა და რატომ. ქართულ რეალობაში როგორც წესი სოციოლოგიურ კვლევებს იყენებდნენ ორი მიმართულებით. ერთი საკუთრივ დამკვეთისთვის, რომ მიეწოდებინათ რეალური ინფორმაცია, და მეორე ხას უსვამ, როგორც წესი საზოგადოებრივ აზრზე არასწორი ზემოქმედებისთვის, საზოგადოების მანიპულირებისთვის. ამ შემთხვევაში, თუ აი ამ თვალსაზრისით მივუდგებით ამ კვლევას, ეს მეორე მიზანი, საზოგადოების მანიპულირების მიზანი, ამ კვლევას ნამდვილად ვერ დავაბრალებთ, იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ თუ კი ეს კვლევა
ამ კლევის ყოველ შემთხვევაში საზოგადოებისთვის განკუთვნილი ნაწილი ამ მიზანს დაექვემდებარებოდა, ანუ მანიპულირებას, ხო? მაშინ იქ სრულიად სხვა სურათი უნდა მიგვეღო, ანუ უფრო კონკრეტულად როგორი, რომ დავუშვათ ბიძინა ივანიშვილს უნდა ქონოდა სადღაც 90%, სადღაც 70, სადღაც 80 და ამ შემთხვევაში ჩვენ უკვე შეგვეძლო გარკვეულწილად საუბარი იმაზე, ნუ ყოველ შემთხვევაში იმ ადამიანებს, ვინც დღეს ასაბუთებენ, ფიქრობენ, რომ ეს კვლევა არასანდოა, მათ გარკვეულწილად ექნებოდათ ხელჩასაჭიდი ამისათვის. იმ ვითარებაში, როდესაც კვლევამ, ეს ფაქტობრივად გახლავთ პირველი შემთხვევა ბოლო წლების ქართული სოციოლოგიის ისტორიაში, როდესაც გარკვეულმა პოლიტიკურმა სუბიექტმა დაუკვეთა კვლევა და ის ფაქტობრივ შემთხვევაში პირველ ადგილზე ამ კვლევაში ვერ გავიდა. ესეთ რაღაც მე ბოლო პერიოდში სიმართლე გითხრათ არ მახსენდება. მით უმეტეს თუ რეგიონების წილში გადავხედავთ ამ კვლევას, რამდენიმე რეგიონში ძალიან, ასე ვთქვათ, არასასურველი შედეგია იგივე ამ პოლიტიკური სუბიექტისთვის. მე ყველაზე თვალსაჩინო ვთქვათ იგივე სამეგრელო, სამცხე-ჯავახეთი და ასე შემდეგ. კიდევ მეორე ბოლო წლების ტენდენციიდან გამომდინარე, შეიძლება ეს სურათი დამჯდარიყო რეალურად და დამკვეთს ეს სურათი მიწოდებოდა, მაგრამ საზოგადოება ამ სურათს მიიღებდა სრულიად ტრანსფორმირებული, სახეშეცვლილი, ასე ვთქვათ, ფორმით. აქედან გამომდინარე მე ამ კვლევას და ზოგადად იაკო გაჭიშვილის ავტორიტეტიდან გამომდინარე მე ამ კვლევის ანდობას ეჭქვეშ ვერ დავაყენებ. რაც შეეხება ელექტორატის გადანაწილებას, რაც არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ტენდენცია ამ შემთხვევაში სოციოლოგიური კვლევის, თქვენი აზრით რა ჩანს კვლევებში? რადგანაც ბევრ ამ შემთხვევაში ორი კვლევა, მოდით ორივე გავაერთიანოთ ტენდენციების თვალსაზრისით. ანუ როგორ არის ელექტორატი ამ შემთხვევაში გადანაწილებული არსებულ პოლიტიკურ ძალებს შორის? ნუ ისე კვლევებს დავეკვირდებით, ის რა მთავარი ტენდენცია, რაც საინტერესო ერთ-ერთი მთავარი გამოიკვეთა, გახლავთ ის, რომ წინა კვლევებში ადამიანები, რომლებიც თავს იკავებდნენ პასუხის გაცემისგან, უჭირდათ პასუხის გაცემა, ასეთი ადამიანების რაოდენობა მკვეთრად შემცირდა. როგორც წესი, თუმცა უნდა აღვნიშნო, რომ ასეთი ადამიანების რაოდენობა მეტი არა ის კვლევაში და ნაკლები არის მეორე დღეს გამოქვეყნებულ კვლევაში. გეთახმებით, მაგრამ ეს ტენდენცია მაინც შეინიშნება, შემცირების ტენდენცია. როგორც წესი, ოპოზიციური პოლიტიკური პარტიები ყოველთვის იმედოვნებდნენ, რომ მათი ამომრჩეველი, გარდა იმ ამომრჩევლის, რომელიც გამოკვეთილად მათი იყო, მათი რესურსი, ასე ვთქვათ, იმალებოდა სწორედ აი ამ ადამიანებში, რომლებმა საკუთარი აზრის დაფიქსირებისგან თავი შეიკავეს სხვადასხვა მიზეზების გამო. და რეალურად ეს ასეც იყო. ანუ ნებისმიერი ამომრჩეველი, რომელიც დღეს ვერ საზღვრავს თავის პოზიციას და გარკვეული მიზეზების გამო არ აფიქსირებს მას, ეს არ არის იმდენად სახელისუფლო ამომრჩეველი, რამდენადაც ოპოზიციისა. იმიტომ რომ ხელისუფლების ამომრჩეველი ყოველთვის გაცილებით აქტიურია და ის არ ერიდება საკუთარი პოზიციის დაფიქსირებას. ამიტომ აი ამ ადამიანების რიცხვის შემცირება დამოუკიდებელი უნდა იყოს ისევ და ისევ ოპოზიციისთვის, იმიტომ რომ ამ ადამიანების ხმები, როგორც ჩანს კვლევებს თუ დავეყრდნობი, თანაბრად გადანაწილდა ხელისუფლებას, ანუ მათგან, ამ ადამიანებისგან, რომლებიც აქამდე თავს იყავებდნენ საკუთარი პოზიციის დაფიქსირებისგან და ლოგიკურად მათი ხმების უმრავლესობა მეწასულიყო ოპოზიციისკენ, ეს ხმებიც, როგორც ჩანს, თანაბრად გადანაწილდა მეტნაკლებად, იმიტომ რომ ისევ ამბობ, იმ სტარტიდან გამომდინარე, რაც როგორი სტარტითაც ბიძინა ივანიშვილი შემოვიდა ქართულ პოლიტიკაში, კვლევებში მისი რეიტინგი გაცილებით მაღალი უნდა ყოფილიყო. მაგრამ თქვენი აზრით როგორია პერსპექტივა ამ შემთხვევაში? ანუ თქვენი აზრით გამომდინარე იმ სურათიდან, რომელიც გვაქვს დღეს კვლევებზე დაყრდნობით, რა სურათი შეიძლება მივიღოთ დაახლოებით მაინც საპარლამენტო არჩევნებისთვის უკვე? ერთი რაზეც მე შეიძლება, ერთი არის დაუშვათ ეიფორია, რომელსაც მიაწერენ მაღალ პროცენტებს ივანიშვილის, პრინციპში თქვენ ამბობთ, ეს ეიფორია ზუსტადაც არ აისახა, თუმცა არც ისე დაბალია ახლა შემოსული, ახლა გაჩენილი პოლიტიკური ძალისთვის, როდესაც ჯერ პოლიტიკური პარტიაც კი არ არსებობს. როგორი განვითარება შეიძლება პოვოს პერსპექტივაში ამ ვითარებამ, ერთი მხრივ ივანიშვილისთვის და მისი პოლიტიკური ძალისთვის და მეორე მხრივ ნაციონალური მოძრაობისთვის? ასევე რა მთავარ ფაქტორებზია თქვენი აზრით დამოკიდებული ის, თუ როგორი იქნება მათი შედეგები უკვე საპარლამენტო არჩევნებზე, აი დღეიდან და ერთი წლის შემდეგ? მოგახსენებთ, საინტერესო იყო ეიფორის თემის შემოტანა ზუსტად, და სწორედაც რომ ეს ეიფორი არ აისახა ამ კვლევებში.
Да, საინტერესოა რატომ სპეციალისტებისთვის, ჩვენთვის მაგალითად საინტერესოა რატომ ვერ პოვა ამ ეიფორიამ სათანადო ასახვა. Ანუ ეს დარჩა ეიფორია და ვერ ტრანსფორმირდა აქტიურ მხარდაჭერად, რატომ ვერ ტრანსფორმირდა ეს ეიფორია აქტიურ მხარდაჭერად. Ну, амазе კითხვის კითხვა, ამ კითხვაზე პასუხი ყველაზე მეტად სწორედ იმ პოლიტიკურ ძალას უნდა აინტერესებდეს, რომელსაც ეს ეხება. Კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი, რაც გამოკვეთა ამ კვლევამ და ამას ძალიან ბევრი არაერთი ექსპერტი უსვამდა ხაზს, გახლავთ ის, რომ წარმოჩნდა საზოგადოების პოლარიზაცია. Ანუ ფაქტობრივად რესურსი, აი, რაზეც ახლა აქტიურად საუბრობენ ამ კვლევების გამოქვეყნებამდე, რაღაც აბსტრაქტული მესამე პოლიტიკური ძალის მოთხოვნილება საზოგადოებაში, თუ მზაობა საზოგადოებისა, რომ მიიღოს ამ ტიპის ძალა, ამ კვლევამ ფაქტობრივად ეს გამორიცხა. იმიტომ რომ საზოგადოება ამ კვლევის თანახმად მკვეთრად პოლარიზებულია. Да, ის შედეგი რა დაიდო ამ კვლევის თანახმად, სასურველი არ არის არც ერთი მხარისთვის, არც ხელისუფლებისთვის და არც ამ შემთხვევაში ივანიშვილისთვის, იმიტომ რომ მათი პოზიციები ფაქტობრივად თანაბარია და შესაბამისად მათ მოუწევთ ძალიან ძიმე ბრძოლა. Აქ არის ერთი არსებითი მომენტი, გასაგებია რომ პოლიტიკოსებმა უნდა იბრძოლონ, მაგრამ იმგვარად პოლარიზებულ საზოგადოებაში, როგორც დღეს საქართველოშია, არსებობს ძალიან დიდი საშიშროება და საცდური იმისა, რომ ეს პოლარიზაცია საზოგადოებაზე გადავიდეს, რაც იქნება ყველაზე ცუდი შედეგი. ისი მაგალითები ჩვენ გვქონდა წარსულში. დიახ. Თუმცა ისე პოლიტიკურ ჭრილში თუ გადავიტანთ, ბრძოლა იქნება ძალიან ძიმე, როგორც ერთი მხარისთვის, ასევე მეორე მხარისთვის. ეს განხლავთ, მე ვფიქრობ, ამ კვლევების ძირითადი შედეგი და შედეგი, რომლიდანაც შესაბამისი დასკვნები უნდა გამოიტანონ პოლიტიკურმა სუბიექტებმა. Და რა უნდა იყოს თქვენი აზრით, თქვათ, ბრძოლის მთავარი იარაღი ერთი მხრივ ივანიშვილისთვის, რომაც ალბათ უნდა გაუმჯობესოს თავისი შედეგი იმისთვის, რომ დადოს ისეთი შედეგი, როგორზეც მან პრეტენზია განაცხადა, ანუ საკონსტიტუციო უმრავლესობა, და მეორე მხრივ ასევე საკონსტიტუციო უმრავლესობაზე აქვს პრეტენზია ნაციონალურ მოძრაობას. მეორე მხრივ როგორი უნდა იყოს ნაციონალური მოძრაობა ამ ბრძოლაში თქვენი აზრით? რითი უნდა იბრძოლონ მათ? აი, მარტივად რომ დავსვათ შეკითხვა. ზრა ძალიან რთულია. ივანიშვილის გუნდი აცხადებს, რომ ანუ მათთვის მთავარია არ გადავიდნენ ხელისუფლების მიერ შეთავაზებულ ველზე, როგორც არის მაგალითად ქუჩა, სადაც ისინი ადვილად დამარცხდებიან. მაგრამ რამდენად მზად არიან ისინი საარჩევნო ტექნოლოგიებით შეიარაღებულ ნაციონალებთან ბრძოლისთვის მეორე მხრივ, საარჩევნო ველზე უკვე? Титра, მე ვფიქრობ, რომ ქუჩის უარყოფა ერთგვარი პიარია და ვფიქრობ, რომ წარმატებული პიარი. ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ არავინ არ იცის, როგორ განვითარდება მოვლენები განსაკუთრებით არჩევნების წინა პერიოდში და აქედან გამომდინარე ამ თემის აქტუალიზაცია როგორ მოხდება. ეხლა ეს კითხვა, რაც თქვენ ბრძანეთ, რა უნდა იყოს მათი მთავარი ხაზი, ასე ვთქვათ, ხო? ანუ ივანიშვილის წარმატების საფუძველი გახლდათ სწორედ ის, რომ მან სრულად ახალი პოლიტიკური ინტონაციები შემოიტანა პოლიტიკურ სივრცეში, რაც აბსოლუტურად ესეთი აღმოჩნდა, ახალი სიტყვა აღმოჩნდა იგივე ხელისუფლებისთვის იმ თვალსაზრისით, რომ გარკვეული პერიოდი არ იცოდა რითი ეპასუხა ხელისუფლებას, რითი გაენეიტრალებინა, ანუ ახალი პოლიტიკური ენა შემოიტანა. და ეს იყო სხვათა შორის თქვენთან ინტერვიუს დროსაც, რამაც ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი წარმოსვა საზოგადოებაში. და თუ იმიტომ რომ ეს არ იყო ქართველი ამომრჩევლის ყური ამგვარ მეტყველებას პოლიტიკოსისგან, ქართველი პოლიტიკოსისგან მიჩვეული არ იყო. ამ თემის განხილვა შეიძლება ორ თვალსაზრისით, რატომ მოხდა ეს? შეიძლება სწორედაც იმიტომ, რომ ეს მის იმიჯი ჯდება. ანუ აი, ეს მისი განსხვავებულობის, მისი განსხვავებულობის კიდევ ერთი, ასე ვთქვათ, გაგრძელება იყო ის ინტერვიუ და სრულად ამოვარდნილი იმ კონტექსტიდან, რაც დღემდე იყო, როგორც ვთქვით, ქართულ პოლიტიკურ კულტურაში. და აქედან გამომდინარე გარკვეული დაბნეულობა გამოიწვია არამხოლოდ მის მომხრეებში, არამხოლოდ მის მოწინააღმდეგეებში, ასე ვთქვით, მოწინააღმდეგე ბანაკში, არამედ მის მომხრეებში. შეიძლება ეს ტაქტიკა იყოს, მე ვერ გეტყვით. რა, იმიტომ რომ ანუ იმ მოედანზე გადასვლას აარიდოს თავი, რომ ამ მოედანზე ძალიან კომფორტულად გრძნობენ ნაციონალები თავს. თუმცა მეორე მხრივ, თავად ნაციონალები გარკვეულწილად იძულებულნი აღმოჩნდნენ
მიიღოთ ის თამაშის წესები, რომელიც მათ ახალმა მოწინააღმდეგემ შესთავაზა. აი პირველ ხანებში მათ მიერ მკვეთრად გამოსროლილი აგრესია თანდათან შედარებით მინაულდა, თუმცა ხა მათ თავისი ბრძოლის ხერხები, ზოგადად პოლიტიკური ხერხები, რაც მანამდე ქონდათ არსენალში, დღემდე იყენებენ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში გარკვეულწილად მაინც ტრანსფორმირდა და უფრო ესეთი მოკლებული, თუ შეიძლება ასე ვთქვათ, კუთხეებით წარმოდგა დღეს ნაციონალური მოძრაობა. თუმცა მე ვფიქრობ, რომ ამ ტიპის რომ შეიძლებოდეს რა კითხვას თქვენ დაასვით ამ კითხვაზე პასუხის, ოდნავ მაინც ამწურავი პასუხის გაცემა ამ ტიპის გადაცემაში და თუნდაც ამ გადაცემებ არაერთ გადაცემათა ციკლში ძალიან მარტივი იქნებოდა მაშინ ანერთი ან მეორე მხარისთვის არჩევნების მოგება. ეს რთულესი. მე ერთი რამის თქმა შემიძლია ამ ეტაპზე, რომ ეს იქნება ალბათ ყველაზე რთული არჩევნები 2003 წლიდან დღემდე. ძალიან რთული, იმიტომ რომ აქ და ამ არჩევნების სირთულეს განაპირობებს არამხოლოდ საზოგადოების რადიკალიზაცია, არამედ ის, რომ დღეს საგარეო პოლიტიკური ფონი სწორედ ამაზე მინდოდა შემდეგი შეკითხვა გახლავთ ისეთი, რომ ცალსახად ძნელია თქმა. აი ივანიშვილის პოლიტიკა შემოსვლის შემდეგ სულ მეტი საუბარი იმაზე, ვისი პროექტია ივანიშვილი დასავლეთის, კონკრეტულად ევროპის, ამერიკის. ლეიბორისტები იძახიან, რომ ამერიკის ნაციონალები იძახიან, რომ რუსეთის. ფოტოშურის რუსეთში მყოფი ქართველი ბიზნესმენები ეს განცხადება წავიკითხე, ცოტა ხნის წინ და ისინი იმედგაცრუებულნი არიან, ფიქრობდით, რომ ეს იყო რუსული პროექტი და აღმოჩნდა, რომ ეს არის ევროპისა და ამერიკის მორიგი პროექტიო, ნუ ხელისუფლების ესეთი საყვარელი თემაა, რომ გახლავთ რუსული პროექტი და ძალიან აქტიურად შემოვიდა ისევ უცხოეთის თემა. ანუ მე ყოველთვის ვამბობ ხოლმე ამას, რომ არჩევანს ეს ბოლო წლები საქართველოს ბედისწერად იქცა. საქართველოს ხელისუფლებას ირჩევს არა მხოლოდ საქართველოს მოქალაქეები, არამედ ისეთივე წარმატებით ირჩევს საგარეო სამკუთხედი, რომლის სამი კუთხე, ასე ვთქვათ, კომპლექტდება ამერიკის, ევროპისა და რუსეთის პოლიტიკური და ეკონომიკური ელიტებისგან. ისინიც ფაქტობრივად უფრო მეტადაც კი გარკვეულწილად შეიძლება, იმიტომ რომ განწყობებს ხშირად საქართველოს ამჩევლის განწყობების შესაძლებლად ისინი სერიოზულ თანხებს დებენ და ჩვენ ამის მოწმენი წლების მანძილზე ვიყავით. აქედან გამომდინარე, ისინიც ისეთი აქტიური ამომრჩევლები არიან საქართველოს ხელისუფლებისა, როგორც ქვეყნის შიდა ამომრჩეველი. და სწორედ იმიტომ, რომ დღეს საგარეო პოლიტიკური ფონი არის აბსოლუტურად გაურკვეველი და მათ მთავარ ფიგურანტებს ამ სამკუთხედისა თავადა აქვთ ძალიან ბევრი გადაუჭრელი პრობლემა, რაც პირდაპირ აისახება, მინდა გითხრათ, საქართველოსი მომავალი არჩევნების შედეგზე. ამიტომ ძალიან ძნელია განისაზღვროს, როგორი იქნება, აი თუნდაც იგივე სოციოლოგიურ გამოკვლევაში, როგორი შეიცვლება ეს დღემდე დღეს მოცემული კონფიგურაცია. ანუ შეიძლება საერთოდ ამოკირავებული ვითარება მივიღოთ, განსხვავებული ვთქვათ. არა, განსხვავ ამოკირავებული როგორი ხა ფიგურანტები იგივე იქნება, მაგრამ კიდევ მეორე საგარეო პოლიტიკური ფონი ვისთვის იქნება ხელსაყრელი და ვინ უფრო მეტად ხელსაყრელად გამოიყენებს ამას, რომელი ფიგურანტი ამ ორი ძირითადი ფიგურანტიდან, ხო დღევანდელი ხელისუფლება თუ ივანიშვილის გუნდი, ეს განსაზღვრავს დიდწილად, თუ ალბათ 70-80%-ით არა საქართველოს მომავალი ხელისუფლების სახესა და შემადგენლობას. ამ კონტექსტში ალბათ შეგვიძლია განვიხილოთ რუსეთში და ცხინვალში პარალელურად მიმდინარე მოვლენები, ანუ ორივეგან არის გამწვავებული ვითარება. ერთგან არჩევნების შედეგების გამო და მეორეგანაც საპრეზიდენტო არჩევნების გამო, ორივეგან, ანუ საპრეზიდენტო არჩევნები რუსეთში იქნება მარტში, განმეორებითი საპრეზიდენტო არჩევნები იქნება ასევე ცხინვალში მარტში. მე მაინტერესებს თქვენი აზრით, თუ გამწვავდა ვითარება დაუშვათ ცხინვალში, თუ გამწვავდა ვითარება მოსკოვში, საქართველოში რა სურათი შეიძლება მივიღოთ? ანუ როგორ შეიძლება ეს აისახოს ჩვენს ქვეყანაში მიმდინარე ვითარებას? კი ბატონო, როდესაც მე საგარეო გავლენაზე ვსაუბრობდი, უპირველეს ყოვლისა, რა თქმა უნდა, რუსეთი ვიგულისხმე დღეს იქ მიმდინარე პროცესებით. ძალიან საინტერესო შედეგები დაედო რუსეთის არჩევნებში, იმიტომ რომ იქ ტარდებოდა არამხოლოდ ფედერალური საკანონმდებლო ორგანოს, ანუ ცენტრალური საკანონმდებლო ორგანოს არჩევნები, არამედ რეგიონების საკანონმდებლო ორგანოების არჩევნებიც. და გაცილებით საინტერესო და მრავლეს მთქმელი, მე ვფიქრობ, გახლავთ რეგიონების 27 რეგიონიდან 4-ში გამოიმარჯვა ესეთი სოლიდური
წინსწრებით მართველმა პარტიამ მეძინაერასიამ დანარჩენ რეგიონებში შეიძლებაულია კოალიციები და ბლოკები შეკრას იმისათვის რომ მართველი პოზიციები შეინარჩუნოს ეს არ გახლავთ საქართველოს სადაც რეგიონის ელიტებს ფაქტობრივად ნულოვანი გავლენა აქვთ ცენტრალურ ხელისუფლებაზე იქ რეგიონალური ელიტები თავის უზარმაზარი ეკონომიკური ბერკეტები ძალიან სერიოზულ ასე ვთქვათ ხმას წარმოადგენენ ზოგადად რუსეთის პოლიტიკურ ცხოვრებაში და მით უმეტეს იმ ფონზე როდესაც ასეთი ჭრელი საკანონმდებლო ორგანოები მიიღო რუსეთმა რაც შეეხება საკუთრივ ცენტრალურ არჩევით ორგანოს ხო რუსეთის ფედერაციისა აქაც ნუ მევეთახმები რა თქმა უნდა იმ პოზიციას რომ ოთხივე პარტია თუ ხუთივე პარტია რომელიც ნუ გარდა ეძნეერას ეს სამი რომელიც ეგრეთ წოდებული ოპოზიციური პარტია რომელიც გავიდა პარლამენტში საკმაოდ სოლიდური წარმომადგენლობით ისინიც რა თქმა უნდა არის ერთი პარტიის სხვა ოთხი სხვადასხვა უბრალოდ ერთი პოლიტიკური ელიტის ოთხი სხვადასხვა განაყოფი მაგრამ იმხელა პროცენტებით არიან ისინი მოსული შესული პარლამენტში რომ ეს პროცენტები თავისთავად აჩენს ძალიან დიდ ამბიციას იმისთვის რომ მათ დამოუკიდებელი პოლიტიკური თამაშები წამოიწყონ. ეხლა ის და მეორე მხარე ის რატომ გახდა პუტინი იძულებული რაც ბევრისთვის იყო უმეტესობისთვის იყო მოულოდნელობა ასეთი შედეგის დაფიქსირებაც კი რატომ გახდა ის იძულებული ასეთი შედეგი დაედო არჩევნებზე იმიტომ რომ საზოგადოების განწყობა მის ფაქტობრივად აიძულა რომ გარკვეულ წილად ის შედეგი დაეფიქსირებინა რაც მეტნაკლებად მაინც რეალურად ასახავდა საზოგადოების ასე თქვა სიმპათიას. აქედან გამოხატავს. მაგრამ თავად რუსია მრჩეველის და საპრეზიდენტო არჩევნების წინ ის პროცესები რაც შეიძლება რუსეთში განვითარდეს ისევე როგორც მოებრისთვის მოულოდნელი იყო საპარლამენტო არჩევნების შედეგი შეიძლება ასეთივე მოულოდნელად განვითარდეს პროცესები რუსეთში და ასეთი სცენარის შემთხვევაში იგივე ეხო მოსკვიზე ინტენსიურად ებეშდება უკვე ასეთი კომენტარები რომ პუტინისთვის ყველაზე იოლად გასათამაშებელი კარტი იქნება ისევ საქართველოს კარტი რისი მეშვეობითაც ის შეძლებს ამომრჩევლის საკუთარი პერსონის გარშემო ცხინვალი იცით რა ძალიან საეჭვოდ ემთხვევა ის მე ვერაფერ დამაჯერებთ იმას რომ პატარა რეგიონში სადაც სულ 27-24-დან 27000-მდე ამომრჩეველია იქ რუსეთი ვერ ახერხებს წესრიგის დამყარებას. ეს მე მაინც მგონია გარკვეულ წილად მართული თამაში იმისათვის რომ საჭიროების შემთხვევაში აი ეს დარჩენილი სამთვიანი პერიოდი როგორც რუსეთის პრეზიდენტის არჩევნებამდე ასევე სამხრეთ რუსეთში ეგრეთ წოდებულ სამხრეთ რუსეთში ჩვენთვის განმეორებით საპრეზიდენტო არჩევნებამდე ეს დაძაბული ფონი შეინარჩუნოს და საჭიროების შემთხვევაში რუსეთმა ისევ ცხინვალი გამოიყენოს საქართველოს კარტის გასათამაშებლად. მე ძალიან არ მინდა რომ ეს სცენარი რეალური იყოს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე ვფიქრობ რომ ხელისუფლება და დასავლელი პარტნიორებიც ამ სცენარს როგორც ერთ-ერთ შესაძლო და მოსალოდნელ სცენარს უნდა განიხილავდნენ, იმიტომ რომ ეს არ არის ძალიან შორს რეალობასთან. უბრალოდ რომ წარმოვიდგინოთ ჯიოევა და კოკოით ერთმანეთის პირისპირ გრადებით აღჭურვილი და რამდენიმე გრადი გორში ჩამოვარდნილი ძალიან გორისკენ დამიზნებული სრულიად შემთხვევით და ასე შემდეგ ეს საკმაოდ ნათელ პერსპექტივას გვისახავს რის რა საფრთხის წინაშე შეიძლება დადგეს საქართველო აქედან და თუმცა სხვა მხრივაც შეიძლება რუსეთის არჩევნებმა გავლენა მოახდინოს საქართველოზე ის რაც ხდებოდა არაბეთში არაბეთ ძალიან შორია იმისთვის რომ გადამდები აღმოჩნდეს ქართველი ამომრჩევლისთვის იქ მიმდინარე პროცესები. თუმცა რუსეთს და კონკრეტულად პუტინს მაკეინმა უწინასწარმეტყველა არაბული გაზაფხული. რა თქმა უნდა და სხვათაშორის პუტინის განცხადებებით საინტერესო გახლდა ძალიან მან პირდაპირ გაიშვირა ხელი ამერიკისა და კერძოდ ჰილარი კლინტონისკენ იმ პროცესების წაქეზებაში რაც დღეს რუსეთში მიდის. და აქედან გამომდინარე თუ რუსეთში რეალურად აგორდა რაღაცა ტიპის მასშტაბური პროცესები ეს ქართველი ამომრჩევლისთვის იქნება ყველაზე ახლო და ყველაზე გადამდები მაგალითი და ესე ამ თვალსაზრისით გარკვეულწილად შედეგებზე შეიძლება აისახოს და კიდევ ერთი რაც შეიძლება აქედან რუსეთში დღეს მიმდინარე პროცესებიდან საქართველოს ასე ვთქვათ გამოეფინოს გახლავთ ის რომ თუ რუსეთში რეალურად დაიძაბა სიტუაცია ამერიკის შეერთებული შტატები ალბათ ეცდება რომ რუსეთის თავზღვარზე მისი სატელიტი ქვეყნის ანუ საქართველოს ფარგლებში მაინც შეინარჩუნოს ისევ ძველი ხელისუფლება გამომდინარე იქიდან მე ასე ვფიქრობ იმიტომ რომ ორივე ერთ მხარეს რუსეთში და მეორე მხარეს საქართველოში
არასტაბილურობა ამერიკისთვის ძალიან დიდი ტვირთი იქნება. ძალიან დიდი მადლობა. მადლობთ. ხათნელა გაიძე იყო ჩვენი სტუმარი, დღეს ამ იდგემ მშვიდობით, ხვალ 5 საათამდე მშვიდობიან ღამეს გისურვებთ.